წლის 6 ნოემბერს სტრასბურგის სასამართლომ საქმეზე ფაცურია საქართველოს წინააღმდეგ მიღებულ ვერდიქტში ერთხმა დაადგინა, რომ ფაცურიას წინასწარი პატიმრობა უკანონო შეეფარდა და მის მიმართ კონვენციის მეხუთე მუხლის მესამე პუნქტი დაიღვა. Სახელმწიფომ გია ფაცურიასთან 3670 ევრო წააგო. Pacuriam, orietas ercels privatizacijis gzit, sada zgoo kompania sheizghida. Man valdebulebebis sakhit satsdebo kapitalis gazrda da kompaniis valebis dapharva aigo. Mtavrobam chatvala, rom Pacuriam valdebulebebis shesrulebis dros sabutebi gaaghalba. Prokuratura mas taghlitobis mukhlit 2004 cels brali tsauqena. Pacuria tsikhidan gamosulis shemdeg satskhoreblat Israelshi tsavida, radgan fikrobda, rom sakhmtsipos mkhridan shesadzloa problemebi shekmnoda. Misi chatera Skype-it movaherxet. Pacuria miichnevs, rom tsikheshi udanashaulo dichda. Imito ro absoluturat formaluri braldeba iqo, araprit ar iqo, aso vtkvat, dadasturebuli konkretulat. Da mere svatashoris es kargat gamoshta ganachenshi, sabolo ganachenshi, romelis vaqis sasamartlom gamoitana tundas, ra. Cartulii s-a samartlo sabolo ganachenshi mosamartle Temur Tabatadze mis damnashavetsno. Tumtsa miutitarum Pacurias mier ganxortsielebuli kmedebit raime ziani ar damdgara. Sabolod Pacuriam tsikheshi 5 tseli gaatara. Sabolod, esegi pirveli ganachenit 3 tseli, rodisats gamosvamde makda 2 kuya, damimartes kide 2 tseli mobiluri telefonit sargebrobis. Studia monitorii cartul s-a samartlo și țină sari patim robi șepar de bisac it hit da interesta. Pacuria samba o țintu sam cu trita sa interesorat gan Strasburg și sa cartul o mastan sac mes sore ducan în șepar de bulit țină sari patim robi stui zago. Patim robi auțile blobaschi, cartul s-a samartlo asia sa butebda. Pacuria sunt hridan și s-a zlu adgili condes simartlis dat genisatui scheli șeșlas. Și s-a zlu mcasri sa gelis gatualis inebit și șeidzleba minimalos. Martele ce am cert holme rom pirișeiți leva mie ma luz gamuzie, bas ma gram arana ira tarariza sa butebuli, tu rap actopri ma care mă uibeb ma șeuc na mosa martles potențiuri conivruli eciui emisii rom piri mie ma leva gamuzie bas. Dar sa martles tkmit, holo dam holo sa fuzulis mohsenie, ba aramsta aramsta araris sa kmarisi emisatuis rom gamartle buli, hospiris inasari patim rob. Strasburgis sa sa martlumat pacuria sa kmeși pirta pirmi utita. Sasamartlo gadaçgvatilebas unda khondes upro mqari saputzveli romelis daadasturebda aramkholod gonivruli echvis arsebobas aramed gadaçoni da adamianis tavisuflebis uflebas 2009 წელს საქართველოს სტრასბურგში წინასწარ პატიმრობასთან დაკავშირებით საქმე გიორგი ნიკოლაიშვილთანაც წააგო. სტრასბურგმა ქართულ სასამართლოს მიუთითა, რომ გადაწყვეტილების გამოტანისას შაბლონურ ტექსტებს არ უნდა იყენებდეს. Europoli sasamartlo განსაკუთრებული წუხილს გამოთქვამს იმის გამო, რომ საქართველოს ეროვნული სასამართლოს მიერ პატიმრობის შეფარდებისას წინასწარ შემუშავებული სტანდარტული ფორმის ბრძანებებს იყენებს. Სასამართლო დაეხმო და შემოიფარგლა პატიმრობასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებების წინასწარ შემუშავებული და წინასწარ დაბეჭდილი შაბლონებით, მასში ჩაწერილი აბსტრაქტული დებულებებით. Advocat Manana Kobakhidzes Europoli sasamartlos mier mititebuli problemebi praktikashi araertkhel shekhvetria. Khshirat vitit etqoba kidevats rom ubralot copy paste-it aris ragats tekstebi gadmotanili bzanebashi itsvleba mkholot braldebulis gvari da saheli itsvleba sakmis nomeri da ritskhvi danarcheni ase vtkvat rcheba igive da nu ratkma unda mukhlebi da ase shemdeg. Anu dasabuteba automaturat gadmodis ai să vtkvat erti bzanebidan meoreshi da salsakhaa ik rom sasamartlos arts araperze umsjelia da patimroba aris ubraot gamotanili imitom rom prokuraturam ase moitkhova da ase cirdeba am shemtkhovashi braldebis mkhares. Kanuni aqvetis ghonisdziebis shemdeg sakheebs ithvalisinebs girao arasultlovani braldebulis metvalqoreobashi gadatsema piradi tavdeboba samkhedro mosamsakhuris ktsevisadmi sardlobis metvalqoreoba patimroba 2010 წელს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში შესული ცვლილებებით კი დაემატა შეთანხმება გაუსოლობისა და სათანადო ქცევის შესახებ. Წინასწარი პატიმრობა კი სასამართლომ მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა შეუფარდოს, თუ არსებობს საშიშროება, რომ ბრალდებული მიიმალება, ან ხელს შეუშლის მართლმსაჯულების განხორციელებას, ხელს შეუშლის მტკიცებულებების მოპოვებას, ან ჩაიდენს ახალ დანაშაულს. Ქართული კანონმდებლობის მიხედვით პატიმრობა სასამართლოების მხრიდან უკიდურეს შემთხვევაში უნდა გამოიყენებოდეს. Პირველი უნდა აღინიშნოს, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მეხუთე მუხლის მესამე პუნქტის განმარტებისას ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ წყება საქმეებზე განმარტა,
რომ რა თქმა უნდა თავისუფლების აღკვეთა როგორც წინასწარი პატიმრობის სახით უნდა იქნეს გამოყენებული მხოლოდ განსაკუთრებული აუცილებლობას და ისიც აუცილებლობისას და ისიც გამონაკლისის სახით მაშინ როდესაც არც ერთ სხვა ალტერნატიული აღკვეთის ღონისძიებას არ შეუძლია გამოიღოს ის შედეგი რომ შესაბამისი პირი გამოცხადდეს არსებით სამართალ წარმოებას. სასამართლოს გადაწყვეტილებას კი არა დეპეშას უგზავნიან მხარეებს. Იმიტომ რომ იმდენად არასერიოზულია თავისი ფორმით, იმდენად პატარა, იმდენად დაუსაბუთებელია ეს გადაწყვეტილებები, რომ აი დეპეშას რო აგზავნი, სადაც სიტყვების რაოდენობა შეზღუდული გქონდეს დაახლოებით ესეთი ფორმატი. Juristebma Nino Khaindravam, Besarion Bohashulma da Tinatin Khidashelma sakartveloshi tsinastari patimrobebis shepardebasdan dakavshirebuli adamianis uplebata samartlis analizi gaaketes. Kulevis mikhedvit mosamartlebi gadaqvetilebis didumravlesobas arasabuteben da shablonur teksteps iqeneben. Magalitad ganzrakqvelobashi braldebuli Jaliashulis tsinastari patimrobis shepardebis brzanebashi tseria. Mosaludneli mkatsris sasjelis shishit braldebulma shesadzloa tavi aridos gamodziebasa da sasamartlos. Არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ თავისუფლებაში ყოფნისას ზემოქმედებას მოახდენს პროცესის მონაწილეებზე. Ქურდობისთვის დაკავებული მოდებაძის მიმართ წინასწარი პატიმრობის საქმეში ვკითხულობთ. Არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ ბრალდებული დაემალება გამოძიებასა და სასამართლოს, შესაძლოა განაგრძოს დანაშაულებრივი საქმიანობა, რითაც ხელი შეეშლება საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტების დადგენას. Ყაჩაღობაში ეჭვმიტანილი მახათაძის წინასწარი პატიმრობის შეფარდების საფუძვლებში კი წერია. Braldebulma mkatsris sasjelis shishit shesadzloa tavi aaridos gamodziebasa da sasamartlos, kheli sheushalos mtkitsebulebata mopoebasa da sakmeze ceshmaritebis dadgenas. Mashi rodesats mimalvis saptkhis motivit piris agzavnian tsinatsar patimrobashi, eronulma sasamartlom tavis gadaqvetilebashi qvelaze mnishnalovani rats aris ziridziropamde unda sheistsalos piris individualuri garemoebebi. Ისი ცხოვრების წესი, აქვს თუ არა პირს სამუშაო ადგილი, აქვს თუ არა პირს პერმანენტული საცხოვრებელი ადგილი, ყავს თუ არა პირს ოჯახი, ყავს თუ არა შვილები, ხელი მიუწვდება თუ არა მან საზღვარგარეთ გამგზავრებაზე, ანუ აქვს თუ არა საერთაშორისო პასპორტი, შეუძლია თუ არა მას და ხელი მიუწვდება თუ არა მას უკონტროლო ტერიტორიებზე, რომელზე გადასვლის შემდგომაც ხელისუფლების ორგანოები ძალიან დიდ პრობლემას წარაწყდებიან, იმასთან დაკავშირებით, რომ პირი წარადგინონ მართლმსაჯულების წინაშე. Ანუ ყველა ის ფაქტორი, რომელიც მიანიშნებს, რომ პირი მომეტებული დამაჯერებლობით მიემალება გამოძიებას, უნდა იქნეს მოძიებული ხელისუფლების ორგანოების მხრიდან და დადასტურებული სასამართლოს შესაბამის ხდომაზე. Paradoxia ისიც, რომ თუ ერთ გადაწყვეტილებაში ბეროშვილის წინასწარი პატიმრობის მიზეზად მოყვანილია ბრალდებული ნასამართლევია, მეორე შემთხვევაში ანალოგიური გადაწყვეტილება ბრალდებულ გაგუას მიმართ მიღებულია საპირისპირო მიზეზით, არაა ნასამართლევი და ნაწილობრივ აღიარა დანაშაული. Აღკვეთის ღონისძიებებიდან სასამართლო უმეტეს შემთხვევაში წინასწარ პატიმრობას იყენებს. 2010 წელს აღკვეთის ღონისძიება თითქმის 15000 ადამიანს შეეფარდა. Patimroba aqvetis ghonisdziebis saerto raodenobis 94% iqo, kholo patimroba girauda, girao patimrobis uzrunolqopit titkmis 100% sheadgenda. Aqvetis ghonisdziebis sva saxeebis sasamartlom umnishnolo raodenobit gamoiqena. Piradi tavdeboba sheepharda kholot 84 adamias. Metolqureobis kvesh gadaitsa 5 arasultlovani braldebuli, kholo samkhedro mosamsakhuris ktsevisadmi sardlobis metolqureoba 4 adamias sheepharda. Საინტერესო ფაქტია, რომ ქართულ სასამართლოს არც ერთ საქმეზე არ უმსჯელია, რატომ არ შეიძლება სხვა, უფრო მსუბუქი ალტერნატიული ღონისძიების გამოყენება. Ეს ევროპული სასამართლოს მიერ დადგენილი სტანდარტებისა და ქართული კანონმდებლობის დარღვევაა. საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში მითითებულია. Აღკვეთის ღონისძიების გამოყენების შესახებ შუამდგომლობის წარდგენისას პროკურორი ვალდებულია დაასაბუთოს მის მიერ მოთხოვნილი აღკვეთის ღონისძიების მიზანშეწონილობა და სხვა ნაკლებად მკაცრი აღკვეთის ღონისძიების გამოყენების მიზანშეუწონილობა. თქვენ შეიძლება მოგისაჯონ წინასწარი პატიმრობა იმ მოტივით, რომ პროკურატურა თვლის, რომ მიემალებით გამოძიებას, მაგრამ სასამართლო მხოლოდ ამას წერს, რომ არსებობს მიმალვის საფრთხე და მორჩა. Dar riti s-a putut de băie să aflu, riti a dat studiu, s-a putut să mă lubi arsebos, ra documentația arsebos, amaze ar apere arsebos. Problema s-a hahot, am tu elis angarișit, are ert halmohta. Orita s-a hrătnis meuri na haruis angariși, ține s-a ripat imrobe bișe par de bastanda ca ușire viceria, rom s-a samartuebi, hșira digene ben prazeps.
არსებობს დასაბუთებული ეჭვი, რომ ბრალდებულმა თავი აარიდოს წინასწარ გამოძიებას და სასამართლოს. გააგრძელოს დანაშაულებრივი საქმიანობა, გაანადგუროს მტკიცებულებები. Თუმცა არ არის დასაბუთებული თუ კონკრეტულად რაში გამოიხატება. დასაბუთებული ვარაუდი, რომ ბრალდებული თავს აარიდებს წინასწარ გამოძიებას და სასამართლოს, ან დაემუქრება პროცესის მონაწილეებს. Magalitat, mașem le-au tăcut Sakartvelos, magalitze visa Europei, rolul lui Șesaris, Katsris, Ischli, Samartle, Brui, politica, mehșirat, momismenia, miuti, tebe, nimaze, ce-au tăcut, Sazurebiar, Stauțueli, Gargolci, Ladapiri, Advila, Cezleps, Mimaluas. Da, Advila Cezleb, Tavi Aridos, Marcusa Giulebas, Argide, Swadaswa Mizezevi, Sadat Miuti Teben, Rom, Tuat Piri, Helsheut, Tuat Ramenei, Zemok Medebas, Moachten, Smocmeb, Zegana, Gurevt, Kicebulebas. Mi-a dat Gitratu, am Swadat Perchirdeba, Tasabuteba, Dam Holot, Siskli Samar, Sa Procesul Codexidem, Tuat Kadbotana, da, Kopigreba, Im Debulebis, Romele, Capuzos, Izlevat, Inastari Patim Robis Gamoganim, Nam Dulat Arasak Marisizoma. Წინასწარი პატიმრობის ვადას, რომელიც ახალი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით 4 თვიდან 60 დღემდე შემცირდა, სასამართლო პროკურორის მოთხოვნისთანავე აგრძელებს. უზენაესი სასამართლოს სტატისტიკური მონაცემებით 2008 წელს წინასწარი პატიმრობის ვადის გაგრძელებაზე 191 შესული შუამდგომლობიდან 190, ანუ 99.5%, ხოლო 2009 წელს 100% დაკმაყოფილდა. Eurosasamartul ძალიან კაფიოთ მიუთითებს, რომ ის საფუძვლები, რომელიც შეიძლება საკმარისი იყოს პირის პირველი დაპატიმრებისას და პირველი წარდგენისას სასამართლოში, არამც და არამც არ არის საკმარისი მისი პატიმრობის ვადის გაგრძელებისთვის. Ძალიან საფუძვლიანი არგუმენტები უნდა დადოს პროკურატურამ, თუ რატომ არის აუცილებელი პირის მიმართ პატიმრობის ვადის გაგრძელება. Pacuria საქმეში ევროპულმა სასამართლომ პატიმრობის ვადის გაგრძელება განსაკუთრებით სერიოზულ დარღოვად მიიჩნია და აღნიშნა. Სასამართლო განსაკუთრებით არის შეშფოთებული იმ ფაქტით, რომ ვაკესაბურთალოს რაიონულმა სასამართლომ განცხადებლის სამართალში მიცემისას გადასინჯა და გააგრძელა პატიმრობის ვადა. Იმის ნაცვლად, რომ აღესრულებინა საკუთარი ვალდებულება, დამაჯერებელი დასაბუთება მიეცა გაგრძელებული პატიმრობისთვის, იგი დაეყრდნო წინასწარ დადგენილ ფორმას და მის აბსტრაქტულ დებულებას. Ექსპერტები ამბობენ, რომ ქვეყანაში, სადაც ციხეები გადატვირთულია, აკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების ძალიან მაღალი მაჩვენებელია. Პატიმართა რაოდენობა საქართველოში 2004 წელს 7867 იყო. 2006 წელს ნულოვანი ტოლერანტობის გამოცხადებამ 15465-ამდე გაზარდა. 2008 წელს 18659-ამდე, ხოლო 2011 წლის 1 იანვრის მონაცემებით 23684 ადამიანი იხდის სასჯელს. ხშირი გამოყენება წინასწარი პატიმრობის, როგორც აღკვეთ ღონისძიების პირველ რიგში, ხელს უწყობს კი არა გვევლინება მთავარ მიზეზად საჯელახსრულებს დაწესებულებს გადატვირთვის, რაც მერე უკვე პრობლემას უქმნის ასევე სხვა იქყოფ პირებს, ვინაიდან ისინიც ექცევიან შესაბამისად გაუარესებულ პირობებში, იქიდან გამომდინარე, რომ პატიმართა რაოდენობა აჭარბებს დაშვებულ ლიმიტს. Წამების საწინააღმდეგო ევროპულმა კომიტეტმა 2010 წლის ანგარიში უკმაყოფილება გამოთქვა გარემონტებული საჯელახსრულების დაწესებულებების გადატვირთულობასთან დაკავშირებით. Magalitat Gegutis meru saprobili și sahib țăria. Sartu s-a zineblebis didinați ligade ce de liro, dar patim rebis națels murige obitezina. Ratom acum opile psasamartul procurorebis mothum nebis utides națels, tanat da sa bute bis gareșe. Opul în ceau de bulebs de experte stavi antiax naut. Saris, tavare, asupat, bergeti, adamianis gate fus, ja, rugisat se la ucanonot. Adamiani ჩავარდნილია ციხეში, მისი პირველი აზრია, რომ რამენაირად დააღწიოს თავი ამ სიტუაციას და ხშირად საკუთარ თავზე იბრალებს ნებისმიერ რაღაცას. Arasamtorobo organizația საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უფროსი ანალიტიკოსის მარიამ გაბედავას თქმით, ადამიანებზე ისიც ახდენს დიდ გავლენას, რომ სასამართლო გადაწყვეტილებების მხოლოდ 0.1%-ია გამომართლებელი. Ამიტომ ბრალდებული მცირე სასჯელის სანაცვლოდ ნებისმიერ პირობაზე თანახმა, იმ შემთხვევაშიც თუ კი დამნაშავე არაა. Ჩვენთან სისხლის სამართლის საქმეებში გამართლების მაჩვენებელი 0.1%-ია და მეტი არა. Უბრალოდ რწმენაც აქედან გამომდინარე სასამართლოს მიმართ ძალიან შერყეული არის. Უბრალოდ ადამიანს არჩება სხვა არჩევანი ხშირ შემთხვევაში, რომ დაამტკიცოს თავისი უდანაშაულობა და სიმართლე. Როდესაც
პირი ხვდება თავდაპირველად პატიმრობაში, თუნდაც ვთქვათ 60 დღიან პატიმრობაში. Ამის შემდეგ ის მზად არის გაცილებით მეტი თანხაც გადაიხადოს, წავიდეს ნებისმიერ შეთავაზებაზე, ყველა ზომას მიმართოს ოჯახმა, რათა თავი დაიხსნა სწორედ ამ პატიმრობისგან და გირაოს სანაცვლოდ მოხდეს მისი გათავისუფლება. Magalită ce gudzlia sa zogadu ebrui maut screbli se terit gahma urebuli Bahutovis ambavi movigonut. Trem si lașa ciopicașulis gaucine rebiden, erticuri și șemdeg, misim colobis braldebit, permași mamușave Alexi Bahutovi da agaves. Dacă obi șemdeg ține țari patim roba și opartes. Bahutoma da misma germa, Irakli Cicișulma, Cambodziebas ahie rebiti cioneba mistes. Ahtare strogur mocles ciopicașul de damarhes, metrnahevar sirmeze. Tumța matmiti tebulat gaze polițiem guami veripova. Ahal cioneba și Bahutoma ganet schadarum guami, schenis urmit aihodam dinare, storși gada agdo. Rașit sami ahal gazarta da ehmara. Ჩვენ ებაზე დაყრდნობით სამი ახალგაზრდა დააგავეს. Თავდაპირველად ბრალდებული ახალგაზრდები ჩადენილ დანაშაულს არ აღიარებდნენ. Დღეს ერთ-ერთის ალექსი ცოციაშვილის დედა ამბობს, რომ შვილმა ჩაუდენილი დანაშაული ციხეში არსებული გაუსაძლისი პირობების გამო აღიარა. ჩემი შვილი ციხეში ისეთი მომაკვდავი გამოასვენეს იქიდან. აი ეს გაფიცვები რო იყო, მიტინგები რო იყო, ისეთი ნაღველი შეტევა ჰქონია, რომ კინაღამ ციხის კარები ჩამოუღიათ პატიმრებს, რომ ბავშვი გვიკუდებაო. 20 კაციან საკანში 120 კაცი იყო იმ ისა პაპანაკება სიცხეში. ესე იგი გაუსაძლის პირობებში იყო ჩემი შვილი. Sami ადამიანი იწვე ერთად და ოჩერედით იწვნენ ხოლმე ისეთ პირობებში და იძულებული გახდა ეხლა. Დანაშაული რომ არ მომხდარა, იმით დადასტურდა, რომ პროკურატურის და სასამართლოს მტკიცებით გარდაცვლილი ლაშა ჩოპიკაშვილი, რომელსაც ოჯახმა 40-ის კი გადაუხადა, რამდენიმე კვირის შემდეგ სახლში დაბრუნდა. აღმოჩნდა, რომ ჩოპიკაშვილი ცხვარში მწყემსად იყო წასული. მიუხედავად ამისა, ახალგაზრდებმა მისი ცოცხლად გამოჩენის შემდეგ ციხეში 5 თვე დაყვეს და ისინი არავის გაუთავისუფლებია. Საბოლოოდ სამივე მათგან სასამართლოსთან თანამშრომლობის გამო საპროცესო შეთანხმება გაუფორმეს. ბახუტომა კი ჩვენება კიდევ ერთხელ შეცვალა და ამჯერად მკვლელობის მცდელობა აღიარა. Nu, tu ar vagi arevni, albat, tam tot, nu, samul dama patim rubas mom cemre, nu, ja, vi smei, ti to raz moi picre, din dar razgami ke te bdine. Hoi ma zei, udam, ki de boli, ma tchel și eu, ca udam, era și medilu. Ჩოპიკაშვილის გამოჩენის შემდეგ ბახუტოვი ციხეში კიდევ 6 თვე იჯდა, რის შემდეგაც ისიც საპროცესო შეთანხმებით გაათავისუფლეს. ჩაუდენელი დანაშაულისათვის ბახუტოვი ახალგაზრდებთან ერთად პირობით სასჯელს დღემდე იხდის. Საქართველოს უზენაესი სასამართლოს 2010 წლის მონაცემებით გირაო შეადგენს ახვეთის ღონისძიების საერთო რაოდენობის 30%, რაც ექსპერტების განმარტებით ძალიან დაბალი მაჩვენებელია. Წინასწარი პატიმრობების შეფარდებასთან დაკავშირებით გაკეთებულ კვლევაში ვკითხულობთ, რომ წინასწარი პატიმრობის მსგავსად გირაოს შეფარდების გადაწყვეტილებებიც სტერეოტიპულია და ზოგადი ხასიათის ბლანკეტური ნორმებით შემოიფარგლება. Ამიტომ სასამართლო იძლევა, სტრასბურგის სასამართლო იძლევა რეკომენდაციას, რომ თითოეული საქმის განხილვისას ინდივიდუალური გარემოებები, ინდივიდუალური ეკონომიური მდგომარეობა, სოციალური გარემო და ყოფიერება უნდა იქნეს მიღებული ეროვნული ხელისუფლების ორგანოების მხრიდან ყურადღებაში და შესაბამისად სწორედ აქედან გამომდინარე უნდა იქნეს განსაზღვრული ჯეროვანი და გონივრული გირაო, რომელსაც შეუძლია უზრუნველყოს ის, რომ პირი გამოცხადდეს არსებით სამართალ წარმოებაზე სასამართლოში. Კანონით სასამართლოში საქმის დასრულების შემდეგ გირაო ეჭვმიტანილს უნდა უბრუნდებოდეს. იურისტების თქმით კი საქართველოში გირაოს სახით შეტანილი თანხა თითქმის არასდროს ბრუნდება ბრალდებულთან. უმრავლეს შემთხვევაში დგება პირის გამამტყუნებელი განაჩენი და გირაო ჯარიმაში გადადის. Მოგეხსენებათ, თუ კი შემდგომში საპროცესო შეთანხმებაზე იქნება საუბარი, გირაოს სახით გადახდილი თანხა რჩება ბიუჯეტში და მე მაგალითად არ მახსოვს ნამდვილად ისეთი საქმე, როდესაც გირაოს თანხის რაღაც ნაწილი მაინც დაბრუნებოდა ბრალდებულს. Აუცილებლად რა თანხასაც ის იხდის გირაოს სახით, შემდგომში მას თუ დაემატება, თორე ნამდვილად არაფერი არ აკლდება. Საპროცესო შეთანხმებებით დასრულებული საქმების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. Თუ 2005 წელს საქმების დაახლოებით 12% მთავრდებოდა საპროცესო შეთანხმებით, 2010 წელს მისი რაოდენობა 80%-ამდე გაიზარდა. ფულადი ჯარიმა, როგორც სასჯელის სახე, საქმეთა უმრავლესობაშია გამოყენებული. Საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ საპროცესო შეთანხმებების შესახებ კვლევა ჩაატარა, რომლის მიხედვითაც საპროცესო შეთანხმებების შედეგად 2010 წელს ბიუჯეტში შესული თანხა 61 მილიონ 144.311 ლარს შეადგენს.
Roța sașeli aris puladi, tu har haribi, ratkma unda opru naklebat șegițlia, gada i hado, čarima, vidre, ima damianma, visac, promagali se musavali, acusta magali conibaxes, shadia magram. Meure dilit, tramet, teberval, studia monitoris, ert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 
თანამშრომლებმა ხელყუმბარისა და სუბოტექსის შენახვისთვის დააკავეს. Თუმცა თვითმხილველების თქმით, მათ ჩხრეკის დროს არც სუბოტექსი ჰქონდათ და არც ხელყუმბარა. Დაკავებიდან ორ დღეში პროკურორმა ძმებს საპროცესო გარიგება გაუფორმა და სასამართლომ თითოეულ 3000 ლარი ჯარიმა შეუფარდა. Ოჯახს თანხის შოვნა გაუჭირდა. Მისი ნაწილი ნათესავებმა შეაგროვეს და თანხა ბიუჯეტში გადარიცხეს. Ოჯახში რაც ყავდათ, სამი ახარი ყავდათ, ის გაყიდეს იმისი საფასურზე, დანარჩენი საპროცენტოც იყო აღებული, არის აღებული, პროცენტოდაც არის აღებული და ვერ გავიმეტეთ ჩვენ ბიძიები და დეიდები, მამიდები, ყველამ ცოტა პატარა წვლილები მიუტანეთ და აი იმით ვამჯობინეთ, რომ მაგათი გარეთ ყოფნა ვამჯობინეთ, ვიდრე ციხეში ჯდომასაც და ფულის ჩაბარება, აი იმიტომ მოხდება ეს ფულის ჩაბარება.